გიორგი ნიკოლაძე. ამონარიდები პოემიდან ქარცღაპარი ანი ბანი. ჩემო ღვთისმშობლის წილხვედრო მიწავ. ქართა ველს სხვა ველს ვერ ვადრი ფიცავ. შენიდან იწყო ღმერთმა წყალობა და ერთა შორის ერთიანობა. ეს მადლი ყველა ერს მიეცემა და მთელ მსოფლიოს გადაეცემა. საქართველოა მაუწყებელი, რომ ერთობაა შესაძლებელი. იმერნო ბაღი აღადგინეთო. ეგრელნო ნანა უღიღინეთო. კახელნო ვენახს თქვენ მიხედეთო, გაჭველნო პური შეაშველეთო. გურულნო კრიმანჭული აქეთო, ხევსურნო ჩოხა თქვენ მოქარგეთო. სვანნო დედუჟგულს უერთგულეთო, აჭარნო თქვენ შავ ზღვას გაუგეთო. გენნო ოსთა და აფხაზთა ბრძენთა, ქართლელები ვით გიყვარდეთ მცხეთა. აქ დაიწყოსო ძმობაო ერთა, თქვა ღვთისმშობელმა და შეგვაერთა. აქ დაიდოსო სიკეთემ ბინა, ეს დაიბარა და მიიძინა. გვენდო გამზდელებს, მშობლებს და ძიძებს. დრო კი ცოტა გვაქვს. უკვე იღიზებს.